აქ ცოტა სვანაირად საერთოდ საქმე. ჩვენ საერთოდ არავის, ჩვენთვის არავის არ შეუტყობინებია ისეც კი რომ ფონდი საერთოდ უნდა და ჩვენ ეს გავიგეთ, ჩვენი ხელშეკრულების დამთავრებიდან ორი კვირის შემდეგ ამ ორი კვირის განმავლობაში შეუძლებლად დავდიოდით, მოვდიოდით, ჩვენ მოვალეობას ვასრულებდით პირნათლად, მაგრამ პონჩი იყო მიღებული ესეთი წესი. ჩვენ გვიფორდებოდა წლების განმავლობაში სამთვიანი ხელშეკრულებები, რომელიც არ იყო ჩვენთვის რაღაც გასაკვირი და თავისთავად ა წინასწარ შინაგანაწესითაც კი და ხელშეკრულებით გათვალისწინებითაც კი უნდა ეცნობებინა კომპეტენტურ პირს ამის შესახებ, რომ ჩვენ რაღაც თვის ბოლოდან თუნდაც შეგვიწყდება ხელშეკრულება შრომითი და ანუ შეგვიძლია წავიდეთ, წავწოდეთ სახლში. ამასთან დაკავშირებით არავის არანაირი ინფორმაცია არ გაუკეთებია და უფრო მეტის, როგორც წინაზე აღნიშნე, ორი კვირის შემდეგ, ჩვენი აქ უკვე მუშაობის შემდეგ, გითხრეს, რომ თურმე 30 სექტემბრიდან ჩვენ აქ არ მუშაობთ. ვინ გითხრათ ესა? ეს იყო ისე ჩვენი თანამშრომელი, რომელსაც უბრალოდ ეს რაღაც დაავალეს, რომ ეთქვა ჩვენთვის მერიიდან. მიზეზები თუ გითხრათ? მიზეზები ზუსტად ამ მიზეზის გამო ამ ხელა რეზონანსი გამოწვეული ჩვენში თვითონ საზოგადოებასაც იმიტომ ვაცნობეთ, რომ ჩვენ მიზეზს ვერავინ ვერ გვისახელებს, თუ რატომ მოხდა ფონდის ლიკვიდაცია, რატომ გახდა ეს აუცილებელი, რატომ ეხლა, რატომ კონკრეტულად ამ სიტუაციაში და რატომ მაშინ, როდესაც ამდენი პასუხისმგებლობა აქვს თუნდაც ფონდს. და ის განცხადებები, რომელსაც მერია აკვეთებს იმასთან დაკავშირებით, რომ გადაინაწილებს ამ ვალდებულებებს და აიღებს თავისთავად და პროექტების დამთავრებას უზრუნველყოფს თვითონ, ეს უბრალოდ ჩვენთვის გაუგებარია, იმიტომ რომ ნებისმიერი თანამშრომელი იმ 100 ადამიანიდან, რომელიც აქ მუშაობდა 24 საათის განმავლობაში წლების განმავლობაში, ეს ხალხი ფლობს ისეთ ინფორმაციას, რომლის გარეშეც ამ პროექტების დასრულება თითქმის შეუძლებელია. ის ფაქტიც, რომ 2012 წლამდე აპირებენ ამ პროექტების დასრულებას, ესეც წარმოუდგენელია, იქიდან გამომდინარეობს, ყველას მოეხსენება, რომ საერთოდ პროექტი არის წინაპირობა მშენებლობას. არის რაღაც რაღაც ობიექტები, რომლის პროექტის კი არ არის ჯერ დასრულებული, შეთანხმებული და არის დამუშავების პროცესში. ანუ აქედან გამომდინარე, ლოგიკურია, თუ როგორ აპირებენ 2012 წელს დამთავრებას. რამდენი პროექტი გაქვთ დაახლოებით, აი რომ ისაც აღებული? პროექტი არის ძალიან ბევრი, არის დაახლოებით 60 პროექტამდე, რომელიც მე თვითონ ხა ამაში კომპეტენტური არ ვარ, პროექტების მენეჯერი ვარ, რომელიც ამას ყველაფერს კურირებს, მაგრამ დაახლოებით ჩემი ინფორმაციით სადაც 60 პროექტია, რომელზეც ნებართვას კი არ არის ჯერ დაცემული და საბოლოოდ შეთანხმება არ არის და ხალხს იმისთვის ფრესში დაირეგისტროს ამის უფლება არა აქვს. რამდენი თანამშრომელი რჩებით სამსახურის გარეშე და რას აპირებთ ესეც როგორ? ჩვენ არაფერს არ ვაპირებთ, ჯერ უბრალოდ გადაწყვეტილი არ ვარ დავაპირებ, მაგრამ წლები როგორც გითხარით, წლებია ჩვენ აქ მუშაობთ, არავინ არ ელოდებოდა ამგვარ განვითარებას მომგონებისას და აქედან გამომდინარე სულ ვართ იმ 400 ოჯახთან ერთად მიერთებული, ჩვენ ვართ ეს 92 ადამიანი, რომელიც უსახლკარო დარჩა და შემოსავლის გარეშე დარჩა და ქირის და ასე შემდეგ. ყველას აქვს თავის ცხოვრება, თავის პრობლემები ყოველდღიური და ასე და ეს იყო ჩვენთვის სრულიად მოულოდნელი და ამაზე ასოს ვითხოვთ და იმედია ჩვენი დაჟინებული მოთხოვნის და ძალისხმევის შემდეგ ამაზე გასულს მივიდეთ რამენაირად ვინმე კომპეტენტური ადამიანის განმაინც. თუ მიმართეთ უკვე, ანუ ვინმე ჩვენ მიმართეთ, გავაკეთეთ დღეს დილიდან, დავიწყეთ, გამოვაკეთეთ ფონდის ანუშრომლების განცხადება, რომელიც მას მედია უკვე იხილა. გავაკეთეთ იმენ ტელევიზიიდან მოსულები, გავაკეთეთ ჩვენი კომენტარები, ამასთან დაკავშირებით დავაფასეთ ჩვენი პოზიცია და ეს უკვე მერიის თანამშრომლებისთვის.